სანამ პასუხს გავცემ, ნება მომეცით, რომ მადლობა გადაგიხადოთ ამ გადაცემაში მოწვევისთვის, ძალიან გამხარდა და იმიტომ რომ ყოველთვის უყურებ და ძალიან მომწონს. მართლა ძალიან კარგი გემოვნები არის და მაღალი დონის გადაცემა. პროფესია დრამისა და კინოს მსახიობი. ვიმრიქნებოდი? არ ვიცი. ბავშვობიდან მსახიობობა მინდოდა, იმიტომ რომ თეატრში გავიზარდე, დედაჩემი და მამაჩემი მსახიობები იყვნენ. მაგრამ, ნუ იქიდან გამომდინარე, რომ სკოლაში ძალიან მიყვარდა ტექნიკური საგნებიც და საბუნების მეტყველოც. დედაჩემი მეუბნებოდა ხოლმე, რომ იქნებ ექიმი გამოხვიდიან რაღაც. და ნუ რომ არა ეს პროფესია, ალბათ რაღაცა შეიძლება ფიზიკოსიც გამოსულიყავი ან ექიმი, არ ვიცი, მაგრამ არ მიფიქრია სხვა პროფესიაზე ბავშვობიდან, აი რაც თავი მახსოვს, ვიცოდი რომ სამსახიობოზე უნდა ჩამეპარები. საკუთარ თავში მომწონს ყველაფერი. შეიძლება რაღაც ამბიციურად ღერდეს ან რა ვიცი, ცუდად, მაგრამ მომწონს ძალიან ჩემი თავი და მადლობელი ვარ ღმერთის ესეთი რომ გამაჩინა. სპორტული ცეკვებით ვიყავი დაკავებული ერთი პერიოდი და ვერცხლის მედალიც მაქვს, თბილისის თასის მოპოვებული და კავკასიის თასის მეოთხე ადგილიც და აქედან გამომდინარე, ალბათ რა ვიცი, ცოტა ვარ, მაგრამ ისე სხვა სპორტებით დიდად არ ყოფილვარ დაკავებული. მიყვარს ესე თხილამურები, მაგრამ მაგარი მოსრიალე არ ვარ. ბავშვობაში ყველაზე მეტად მინდოდა მსახიობობა. სცენაზე რო დამდგარიყავი პროფესიულზე. ალბათ ისევ ის ნიჭი რაც მაქვს, უბრალოდ მინდა რომ უფრო მეტი მქონდეს, უფრო კარგად ვღერო და უფრო კარგად ვცეკვა და უფრო კარგად ვთამაშობ და ვიდრე ვარ. მეტი კიდე სხვებზე აღარ მაქვს პრეტენზია. ჩემი ჰობი არის, ნუ სიმღერა და ცეკვა პროფესიის შემადგენელი ნაწილია, ამიტომ ჰობს ვერ დავარქმევ და დიზაინერობა არის ჩემი ჰობი და მქონდა კიდეც მეგობრებთან ერთად ტანსაცმლის ხაზი ჩემი და ძალიან მიყვარს. როდესაც ჩემი გემოვნებით შეკერილი კაბები ჩემ მეგობრებს აცვიათ ან თუნდაც მეც. ალბათ ძალიან ბევრ რაღაცას, მაგრამ ისე კონკრეტულად არ ვიცი. ნამდვილად ისეთი თემაა, რომ ისე ზუსტად ვერ იტყვი. ძალიან ბევრ რაღაცას, ძალიან ბევრს. არ ვიცი, მილიარდ რაღაცას. არ ვიცი. შევეც, რა ვიცი, ყველაფერს რა, თუ იმეს გული ვატკინე, ვაწენინე, ყველაფერს. ყველაზე ბედნიერი. ესეთი კითხვა არის, ძალიან ხშირად შეიძლება იყო ადამიანი ბედნიერი. შეიძლება არც იცოდე რისკად, აი არაფერი არ მოხდეს, მაგრამ იყო ძალიან ბედნიერი და არ ვიცი, აი ესე კონკრეტულად ერთი რომ გამოუყო. არ ვიცი, შეიძლება ჯერ არ მქონია ის დღე, რომელიც მე ცხოვრების ბოლოს ვიტყვი, რომ აი ის იყო. სიყვარულზე ყველა ადამიანს აქვს თავისი ინდივიდუალური აზრი, ალბათ, მაგრამ არსებობს კიდევ რაღაც დეფულებები, რომლებსაც უფრო მეტი ემხრობა, რა ვიცი, ახლა რაღაც ავადმყოფობასაც მიაკუთვნეს, რა ისიც არ მომწონს, იმიტომ რომ რატომ არის სიყვარული ავადმყოფობა? ავადმყოფობა არის, თქვა, თუ რაღაცა ავადმყოფურად ხარ, შეყვარული შეთხლეშილი ხარ, რაღაცას უშავებ იმას, ან შენ თავს უშავებ თავს იყვარ, ნუ ეგ ავადმყოფობა, მაგრამ ეგ არ არის სიყვარული ჩემი აზრით და სხვა სიტყვა ქვია ალბათ მაგას. სიყვარული არის ღმერთი, ოღონდეს ჩემი სიტყვები არ არის. უბრალოდ ვინც თქვა, იმას ვეთანხმ. მამაკაცი ჩემთვის არის ძალიან კარგი. აი დღეს სხვათა შორის ხვახო დედების დღეა და სულ მიჩნდება კითხვა მამების დღე რატომ არ არის. კაცების დღეს ისე 23 თებერვალს ვითამხმრობით აღნიშნავთ ხოლმე, მაგრამ ესეც მინდა რომ იყოს. რა ვიცი, ჩემთვის არის ძალიან პატივსაცემი. ყველაფრით კარგი დადებითი არსება. ჩემს პროფესიაში ყველაზე მეტად მომწონს, როდესაც მაყურებელს ვანიჭებ სიამოვნებას ესთეტიურს, დადებით მუხტს გადავცემ, მაყურებლის რეაქციისგანაც ვიღებ დადებით მუხტს.
რეპეტიციის დროსაც თანამშრომლებთან მოგხსენებათ სინთეზური ხელოვნება და სხვადასხვა პროფესიის ადამიანთან, მხატვრებთან, ქორეოგრაფებთან გიწევს მუშაობა და ძალიან სიამოვნება არის, როცა ერთ საქმეს ესე ბევრი ერთსულოვნად აკეთებ და საერთო საქმისთვის რაღაცა ძალიან ყველა თავდადებულია და რაღაცა კარგი დადებითია ყველაფერი. სისულელე, რა თქმა უნდა, ბევრი მაქვს ჩადენილი და რა თქმა უნდა არის, რომ ყოველთვის მერე რაღაც სისულელეები, რაზეც შეიძლება თქვა ინერვიულო, მერე ძალიან კარგად გახსენდება და სასაცილოა და მერე ყვები, რომ რაღაცა მეგობრებთან ერთად გახსოვს ეს, რომ გავაკეთეთ და რაღაც კონკრეტულად რა მოყვა, ესე ძნელია, ეხა უცებ ისტორიის მოყვა რო დავიწყო. საყვარელი ადგილი არის სადაც ცხოვრობ, სადაც მიცხოვრია, სადაც ჩემი მეგობრები ცხოვრობენ. მთელი თბილისის ქუჩები, ანუ ესე შეიძლება ითქვას. სადაც არის რა, ისე გავივლი სადღაც და იმ ადგილას რაღაცა კარგი მახსენდება და ბევრი ადგილებია ძალიან ძირითადად თბილისში, სხვაგანაც, მაგრამ უფრო თბილისის ქუჩებში. ალბათ უფრო მყავს. საუკეთესო ნამდვილად ოჯახი, ნათესავები, მეგობრები, საყვარელი ადამიანი. ხშირად განვიცდი ალბათ ისეთ რაღაცებს, რაც არც უნდა განვიცადო, მაგრამ არის, რა ვიცი, ალბათ ადამიანები ვართ და ყველაფერს რა ვიცი, ისეთ მოვლენებს, რაც ხდება გინდ შენ პირადში, ოჯახში, ანუ ქვეყანაში, ყველაფერს განვიცდი. არ მჯერა, თით რა არის, თითქმის ყველაფრის მჯერა, იმიტომ რომ აი რაღაც სიტყვა თუ არსებობს, რაღაცის აღნიშნული, ესე იგი, რაღაცას ხო ნიშნავს და არ ვიცი ალბათ რა, ვიღაცისთვის იმას, ვიღაცისთვის ამას, მაგრამ რაღაცა მაინც არის. ეს გამოკითხვა ჩავატარე Facebook-ზე. ფრაზა რომელსაც ხშირად ვიყენებ, იმიტომ რომ მე თვითონ რაღაცა უფრო რაღაცა იდემში დეყავა გამიკეთებს. ეს მახსენდება, რომ აი ყოველდღე რა შეიძლება თქვა და კითხე ჩემ მეგობრებს რა არის ესეთი მეთქი და ძალიან ბევრმა მომწერა, რომ ხო არ აფრე. შენ ხო არ აფრე. ესე ვიცი ხოლმე ხშირად და კიდე რაღაცა გოგო მიმართვის დროს. ძალიან ხშირად ვტირი, გული მიჩუხდება ყველაფერზე, შეიძლება რა ვიცი, ტომი და ჯერის უყურებდი ან რაღაც ქუჩაში რაღაცა გაიარო. Facebook-ზე აი ვიღაცა შე კომენტარი რომ მიწერა, რომ უი რა ლამაზი ხარ, როგორ მომენტში ფუცებ. გული ამიჩუხდეს, ძრემე წამომივიდა. მაგრამ თუ ისეთ ტირილს გულის ხმობთ, რომ რაღაც მოთქმით ესე, ეს უბრალოდ არ მახსოვს, რა ვიცი, ალბათ რაღაცა პირადზე. ბევრი რთული პერიოდი მახსენდება, იმიტომ რომ რაც დავიბადე იმის მერე სულ ხან სამოქალაქო ომია, ხან რა, ხან რა, მაგრამ ალბათ ბოლოს ეს 2010 წლიდან სადღაც რამოდენიმე წელი იყო, როცა ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი დაიჭირეს და ვინც არა სახლიდან ვერ გამოდიოდა და რაღაცა დეპრესიასავით დამემართა. შეიძლება დეპრესია არ დავარქვათ იმას, იმიტომ რომ ჩემი დეპრესია შეიძლება ვიღაცისთვის კარგი ხასიათიც იყოს, მაგრამ ყველაზე რთულად აი ეგ პერიოდი მახსენდა. მე მყავს ბიძაშვილი დასავით, რომელთან ერთადაც ვისდებოდი 6 წლამდე. და მე წავიდა საქართველოდან და 20 წელი აღყავდა ნენახი და 20 წლის მერე შევხვდით ერთმანეთს. ოჯახი ჩემთვის ის არის ძალიან რა ვიცი, ყველაზე ძვირფასი, რაც კი შეიძლება რომ ადამიანს ჰქონდეს. პირველი სიყვარული ვიყავი 3 წლის და მოზარდ მაყურებელთა თეატრში იყო ასეთი სპექტაკლი შავა გაწერელია, სათქმელი კუკარაჩა. მე ჩემო წამიყვანა და იქ ეს პატარა ბავშვი, ვინც არის მის მეგობრები, ხო არის ვითომ რომ ეწევია სიგარეტს და ეს კუკარაჩა დაიჭერს და იქ ერთ-ერთი ბიჭი იყო ამ ბავშვების
ბავშვები და რომელსაც დედაჩემს უთხარი რომ ის რა კარგი ბიჭია მიყვარს თქო თუ რაღაც და სპექტაკლი რა დამთავრდა და გამომიყვანა დედაჩემ და მიმიყვანა იბიჭემ და ჩემ შულსა შეუყვარდი ესე აჯახა პირდაპირ და ძალიან შემრცხვა რა თქმა უნდა ტატო ძიძიგური ქვია იმ ბიჭს თუ მიყურებს მივესალმები და იმის მე ის დიდი იყო ჩემ რაღაც ნუ რავი 10 წლის ალბათ ან რაღაცა მე სამი და ის რაღაცა სათამაშოები დაგცები მოქონდა ხოლმე წრუწუნა მაჩუკა რაღაც მალინისფერი დღემდე მაგის შენახული და ოღონდ ძალიან მცხვენა და ეს თელი მსახიობები მაგაზე ერთობოდნენ რომ ეკანახე შენი შეყარებული მოდის და მე აი ციფუბებოდი და ვიმალებოდი მაგიდის ქვეშ და სკამის ქვეშ და აღარ მიყვარს მე ის ხება ვიცახთ იმიტომ რომ ძალიან შემცხვა თუ რაღაც ეს ისეთი რაღაცა, რას ალბათ მოყოლას არ ექვემდებარება. შეიძლება ლექსი მიუძღნა, ან სიმღერა, ან ცეკვა, ან რა ვიცი, დახატო, მაგრამ ესე სიტყვებით ვერ გადმოცემ იმდენად. რა ვიცი, ბევრი მქონია ძალიან. ალბათ უფრო მეგობრის და ახლობლის გარდაცვალ. ძალიან ბევრი რა ამის. რა ვიცი. შეიძლება ყვა რა ვიცი შეიძლება კომპლიმენტი რომ მითხან შემცხვა ეს რაღაც უხეხო მდგომარეობაში ჩავარდე ბევრი რაღაცის რა ვიცი აი მაგალითად ჩემ მეგობრებს უყვარს ძალიან და აქვთ ჩემ გოგოებს ყოველას მაგრამ ასეთი ფასანოჩკი რო არის აი ძირი აქვს და ზემოდან ესე თითთან ესე გაყრილი გრძელი რაღაცა სანდალი აი რაღაც მგონია რომ ცოტა სადომაზო ისტორია მიხვდით რომელზეც ამბობ. აი არ ჩავიცმები არასდრო. უფ, იმდენი კომპლექსი მაქვს, რომ არ შეიძლება სხვათა შედარებით ითვლება, რომ არ მაქვს არაფრის, მაინც რა ვიცი, მსახიობი ვარ და სცენაზე გამოსვლა არ მერიდება და რაღაც, მაგრამ და მე თვითონ ვიცი, რომ სასწე ვარ კომპლექსებით. ძალიან მიყვარს. ემზე ამბობენ, მე მგონი სურქს უკან იმდენად არაფერს არ ამბობენ, იმიტომ რომ მე ისეთი ხასიათი მაქვს, რომ რაღაცას რომ მეუბნებიან, არ ბრაზდები და უსმენ ხოლმე, ან მინდა რომ გამიჩემნია რომ მე მითხრან ის, ვიტრე სურქს უკან ილაპარაკონ და ამიტომ ყველა ჩემი მეგობრები ეს ყველაფერს მეუბნებიან ხოლმე პირში. ვუანცხავენ, დათხავენ, ამიტომ ვიციე ძირითადად ჩემზე ესე რას ამბობენ. მაგრამ ამახსენდება ახლა ისეთი, რაც უკვე გითხარით მე მგონი, რომ ეს ხასიათი რაღაცა უცნაური. რა ვიცი, გიჟი ხარო და რა ვიცი. ისეც რავია, ეს ამბობენ. მე კარგ რაღაცებს ვერ ვიტყვი ახლა, იმიტომ რომ მცხვენია ძალიან თავისგება გამომივა. თორე მაგას არ დაუკარგავ ჩემ მეგობრებს, რომ აი მართლა ძალიან ისეთ კომპლიმენტებს მეუბნებიან, რომ არ ვიცი. ვერვიდან. ცდილობ რომ ნეგეთი არაფერი არ იყოს, რასაც ვერვიდან. აო, იმიტომ რომ ისე ჩემთვის იქნება ცუდი, რაღაცას თუ ვერავიდან. მიჩვენი რომ ყოფერს ვიდან. შალვა გაწერელია თეატრის ჩემი პედაგოგი. რომელმაც ძალიან ბევრი რაღაც მასწავლა და ძალიან გამირთულა საქმე, მაგრამ ამ ქართულებასთან საინტერესოც არის რა თქმა უნდა. და კინოსი ელდარ შენგელაია, რომელთანაც საბედნიეროდ მქონდა შეღება 6 წელს რო ვიყავი მის ბოლოს ფილმში ვითამაშე. აი ეს ერთი საყვარელი ფილმი ვერ ვიტყვი ნამდვილად. აი ტელევიზორში რო დაბადების დღეზეც ყოფილვარ და უცებ ტელევიზორში რომ დამინახია ლამაზმანი ან ერთხელ ამერიკაში აი მარტო სახლშიც ეგეთი ფილმია პრინციპში რომ აი სუ აი ასჯერ გაქნანახი მაგრამ აი თვალს რომ მოკრა შეყვები და ბოლომდე უყურებ მაინც და мама ჩემი სახში თუ არ, мама ჩემი იქით უყურებ ხოლმე მე აქეთ და შემოახომ და ვაი, კარგი ნახია ეს ფილმი ხო? უყურებ და შეიძლება არის რა ის უყურებ, თორე ისე რა ვიცი, ბევრი ფილმია ისეთი, რომელიც ძალიან კარგია, რა ვიცი, აი დანიელი გოგონა მახსენდება ბოლოს, რომელიც ნახე და გავგიშდი მაემ გოგოზე. რა ქვია?
დამავიწყდა ალისია ვიკანდერი. აი ძალიან მაგარი გოგოა და მერე ოსკარი როა იყო, გამიხარდა რომ ჩემი გემოვნება დაემთხვა მათ გემოვნებას. Ну, ра, бევრ рамეს, მაგრამ ჩემ პროფესიას რაც შეეხება, ვერაფრით ვერ მივიღებ მონაწილეობას ინტიმურ სცენებში. აი, არაფრით არ შემიძლია ვიღაც ბიჭთან. რა ვიცი, აი, ვერ. და თუ თქვათ, აი, გადავდგინა ბიჭი და ვითამაშე ეგ სცენა, მოვა ტყავი გამომივა და ამიტომ არ გადავდგა. მიფიქრია ბევრჯერ რა თქმა უნდა ამაზე და უბრალოდ დედა ჩემი აუცილებლად ვიცი რომ შემიყვანდა ფეხბურთზე, მაგრამ მერე ბოლოს გავაგრძელებდი თუ რა ვიცი, ავურევდი მე. როგორც ხდება ხოლმე ხშირად, ეგ უკვე არ ვიცი. მსახიობი არ ვიცი, რამდენად გამოვიდოდი. ბიჭი რო ყოფილიყავი. და გოგოებთან მიმართებაში, ალბათ რა ვიცი, როგორიც გოგოებს გვინდა რომ ბიჭი იყოს, ახლა მგონია რომ ეგეთი იქნება. არ ვიცი, ერთგული და არ მჯერა, აი რომ მკითხეთ რისი არ გჯერაო, აი ხო ვთქვი რომ ყველაფრის მჯერა მეთქი, მაგრამ ну არ გამოვრიცხავ 100%-ით, მაგრამ მაინც უფრო ამჯერა რეინკარნაციის და წინა ცხოვრების. შეიძლება სამ დავიბადებოდით მანამდე სადღაც ვიყავით, იმიტომ რომ აი მაგისი ძალიან მჯერა რომ გარდავიცვლებით აუცილებლად რომ ძალიან კარგად იმას მოხვდებით. და შეიძლება რომ მანამდე სადღაც ვიყავით, მაგრამ ის არ მგონია რომ დედამიწაზე ვიყავით და ვიღაც ადამიანი ეგ არა. ალბათ უფრო სადღაც სხვაგან, რაც ეხა ჩვენ ასე არ ვართ. ამიტომ წინა ცხოვრებაში ვინ ვიყავის, ნამდვილად იუმორის დონეზე თუ ვიტყვით, ორი ისე ვერა და რა ვიცი, ვინ ვიყავი წინა ცხოვრებაში. შეიძლება კაცი ხო, ალბათ შეიძლება ვიყავი, ან რა ვიცი, კაცმარიცი. გაუწდებიათ თუ გაიგებენ რომ არი ისეთი რა გააოცებს ამ ხალხს, აღარაფერი აღარ აოცებ თუ რა ვიცი. ან არ მახსენდება, ან არ მინდა რომ გავიხსენო, შეიძლება ისეთია რომ ესე საჯაროდ ვერ ვთქვა, არ ვიცი. ძალიან ვცდილობ რა ჩასაღი ცხოვრების წესით ვიცხოვრო ამ ბოლო დროს. ბავშვობაში, სტუდენტობაში მაგალითად არა, უფრო რაღაცა მიყვარდა, რა თქმა უნდა, სტუდენტობის დროს რაღაცა ყოველდღე გართობა დალევა რაღაცა, მაგრამ ეხლა ძალიან სპორტული სულ ვარჯიშობ, არც სიგარეტს არ ვეწევი, ალკოჰოლს მილიონში ერთხელ თუ რაღაც მოხდა, ისიც აი ერთ ჭიქას, რა ვიცი, თუ დავლიე ყველა ეკა შესვა. არ მიყვარს, რა ვიცი, და ძალიან მაწუხებს ეს ნარკომანიის თემა ჩემ სამშობლოში სამწუხაროდ. და იმედია გამოსწორდება. ალბათ უფრო სამუშაო ადგილების ნაკლებობა იწვევს ამას, რომ საქმე არ აქვთ და არ იცი რით დაკავდნენ. ანუ მათი ბრალი არ არის, ქვეყნის ბრალია უკეთ. ძალიან მიყვარს სარკეში ყურება და გაპრანჭვა. და ხედავ რა ვიცი, აი ეს რაღაც ნარცისიზმი ცოტა ბაღიარებ რა მაქვს და რაღაცა მომწონს ძალიან ჩემი თავი და სულ ვიპრანჭები. ყველაფრის გაუმჯობესება მსურს, რისიც შეიძლება. ყოველთვის შეიძლება რომ შენი თავის საუკეთესო ვარიანტი იყო და უნდა ეცადო რომ მიაღწიო ამას. სულ უნდა ივარჯიშო, რომ სულ უფრო დაიხვეწო და დაიხვეწო, როგორც ფიზიკურად, ასევე სულიერად, ასევე პროფესიულად, ყველაფერში.
თავს კომფორტულად გრძნავს, აი მიყვარს დაღლილი სახლში რომ მივალ და ეს შინაურად გამოვეწყობი და ტელევიზორთან წამოვწვევი. ყავას დავლევ. ავიც და შევალ Facebook-ში. რო ის მაქანა რომ მქონდეს, რა ვიცი, ამდენ ადგილას ალბათ წარსულშიც წავიდოდი, მომავალშიც რა ვიცი, მაინტერესებდა რა მოხდებოდა. ჩემ გარდაცვლილ მახლობლებს ნახავდი. ძალიან ბევრად ვასავი მოგსაურებდი. საინტერესოა წარსულიც, მომავალიც. მაგრამ იცით, შეიძლება არც წავსულიყავი არც, აი რომც მქონდეს დროის მანქანა, შეიძლება ვთქვა რომ დარმინდა, იმიტომ რომ შეიძლება აი ამ წუთას აწყოში რაც ხდება, იმის გამოტოვება არ მინდოდეს. საყარელი დრო დღეღამის განმავლობაში არის მზის ჩასვლის პერიოდი, მით უმეტეს სანაპიროზე, ანუ ზედ ამას ადგილას ვხარ, აი ძალიან მიყვარს, ხო ცაზე საოცარი ფერები რო რაღაც ბევრი და მომწონს ძალიან ეგრევით. არ ვიცი ესე კონკრეტულად, აი აღა არ ვისახავ, იმიტომ რომ აი დღეს თუ თქვათ მინდა რომ აი ის არის მთავარი, მე შეიძლება აზრი შემეცვალოს და სხვა რაღაც მომინდეს. ამიტომ უფრო მთავარია ყოველდღიურ ცხოვრებაში, ყოველ წუთს და წამს იყო შინაგანად, შვიდად და მეტნიერად და არ აქვს მნიშვნელობა რაღაცას თქვათ პროფესიაში იმას მიახწე თუ არა, რაღაცა ეს კონკრეტულს. თორე, ну, რა თქმა უნდა, ეხლა ყოველას უნდა, რა, ყოველში არ უნდა, მაგრამ ну, ხო, ალბათ მაინც მინდა, რა, რაღაც ბედნიერი, ლამაზი ქართული ოჯახი კონდეს. ერთგულებას, კარგ ხასიათს ადამიანში. როცა ხშირად კარგ ხასიათზეა და როცა სულ არ წუწუნებს და არ ტირის და მხიარულად არის. შრომის მოყვარეობას ძალიან, განათლებას, სამშობლოს სიყვარულს ძალიან ვაფასებ, იმიტომ რომ მე ძანგული მდგივა ხოლმე, როცა რაღაცა რა ქვეყანაა ეს და რაღაცებს ამბობენ. რაი სად ამ ქვეყანაში რა უნდა გააკეთო, აი თუ არ მოწიე სიტყვაზე რო ამბობენ, აი რო წაიყვანო ბერლინში რას იზამს, იქაური არქიტექტურის დაკავდება თუ რა, იქაც მოწევს ხო ის ადამიანი. ამიტომ ჩვენთან ისეთ ქვეყანაში ვცხოვრობთ, რომ რა ბედნიერები უნდა ვიყოთ, რომ აქ დავიბადეთ და ვინც აი ძალიან პატრიოტია და უყვარს საქართველოს და აფასებს და ყოველთვის ხასს უსვამს ჩვენი ქვეყნის დადებით მხარეებს, იმ ადამიანს ძალიან უყვარსა. ჩემთვის წარმატება ალბათ დაიწყო, ალბათ პროფესიულს გულისხმობთ, ბასტი ბუბუდან. მაშინ იყო, მანამდეც სპექტაკლშიც მითამაშია, სხვა ტელე არხსაც რაღაც მიმიღია გადაცემაში მონაწილეობა, მაგრამ აი ეს პოპულარობა და აი ქუჩაში რო გამოდიხარ და ხალხი რაღაცა, ეგ იყო ბასტი ბუბუდან პირველი ისეთი. და მართლა რაღაც სკოლაში რომ მივდიოდი, მთელი სკოლა მეხვეოდა თავზე და აა როგორ მიყარ ხარ რაღაცას მეუბნებოდნენ და ჩვენ დაწყო. მთავარი ალბათ არ არის, უფრო აუცილებლად დარჩეს შენი სახელი, მე შეიძლება არც დარჩეს, მაგრამ არავის არ ახსოვდე, მაგრამ შენი გაკეთებული სიკეთე ვთქვათ დარჩეს. მაგრამ რა ვიცი, თუ დარჩება ჩემი სახელი ისე, რომ რაღაც ჩემი ქვეყნისთვის გავაკეთე სიტყვაზე, აი მიზანი რომ მკითხეთ, ეხლა მომაფიქრდა, რომ თქვათ აი ბევრი ოცნებაა, რომ წავიდეს ჰოლივუდში, ხო, აი მსახიობების ფილმთან.
ჩემი ოცნება ეგ არ არის, ეგ არის გამოსავალი. ალბათ უარეს შემთხვევაში აქ თუ აი ვერაფერი ვერ გავაკეთე, რომ იძულებული ვიყო რომ გადავსახლდო სხვა ქვეყანაში. ჩემი ოცნება არის აქ ისეთ დონემდე მივიდეს ქართული თეატრი და კინო, რომ აღარავის ოცნება აღარ იყოს ის და პირიქით. ყველას უნდოდეს, რომ აქ იყოს და სხვა ქვეყნებიდანაც უნდოდეთ, რომ აქ ჩამოვიდნენ. და აი თუ თქვა მე შევიტანე წვლილი ამაში და აი ამ კუთხით დარჩა ხო ჩემი სახელი, კარგი იქნება წარ.